ისევ კონს უნდა დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ დავით ერაძე და გულშემატკივართა მსვლელობა უკვე მივიდა, როგორც ხედავ სტადიონთან, სადაც დღევანდელი საფეხბურთო საღამოს კულმინაცია შედგება დაახლოებით საათ ნახევარში. დავით, პირდაპირ ეთერში ხარ, რა ხდება, რა განწყობა ჩვენს გულშემატკივარში? საქართველოს გაუმარჯოს! დავით ჩუგესკის შემი. დაიწავდა შევარდოთ. როგორც ჩანს, დიახ, ჩვენ უკვე კიონის სტადიონთან ვართ და მოვიდა აქ ქართველი გულშემატკივარია, მართლაც გულს უხარია, რომ გაცილებით ჭარბობს ქართული ფერები, თეთრი, წითელი ფერები, ჩვენი დროშის ფერები და ძალიან მრავლად არიან ქართველი კომაგი, რომლებიც დღეს მხოლოდ გამარჯვების ბოლოდიში არიან. გურამ კაშია, გურამ კაშია! მადლობა, ესეთი ატმოსფერო აქ, როგორ შეიძლება დღეს ფეხბურთელებიც არ გამოვიდნენ, აი აქ შეკრებილი თითოეული ქართველისთვის, რომლებიც საფრანგეთიდანაც არიან, აი მე ნახე ჩამოსულები, რატო ჩამოხვედით, რამდენად ამაყები ხართ დღეს? მე ის კონში ვარ დაბადებული და გასწილი და მაგდენი ქართველები ერთიანად არასოდეს არ მნახია და მაგათ ვიხარია, მიდი საქართველო დღეს მოიგებს და ნაკრები დიდი მადლობა სუყალაფრისთვის, მოიგებ დღეს. ძალიან დიდი მადლობა ამ ემოციებს. მეც მადლობა. შეუძლებელი აი ამ ყველაფერს, რაც აქ ხდება, რაღაც ადამიანური ემოციის გარეშე უყურო. მიშა, ნამდვილად დამეთანხმები, რომ დღეს აქ მთელი საქართველო შეიკრიბა, მთელი საქართველოს ემოცია ვიც აქ არის, იმათ გამოყვადა, მართლა წარმოუდგენელი. აი კიდევ ერთი შერას გვეთყვი. ამდენი გახარებული სახე არასდროს არ მინახია. შენ საქაური ხარ? არა, მე საფრანგეთში დავედი. მართლა? გულშემატკივრო დღეს საქართველოს? კი, უნდა მოვიდეს. საიდან ჩამოხვედი? შალონიდან. შალონიდან. დიდი მადლობა, დიდი მადლობა და წარმატებები. როგორც ხედავთ, მე ვიცი რომ ჩვენი გულშემატკივარი ჩამოსულია დიდი ბრიტანეთიდან, ბელგიიდან, საფრანგეთიდან, ყველა ახლომდებარე ევროპული ქვეყნებიდან ჩამოსულია ქართველი ემიგრანტები, რომ დღეს ხარი დაუჭირონ ჩვენს ნაკრებს და ალბათ მე ვთხოვ ჩვენს კომენტატორს კიდევ ერთხელ განახოთ ეს საოცარი სანახაობა, როდესაც კელნის სტადიონის მიმდებარედ ფაქტობრივად მთლიანად თეთრწითლად არის მიმოფენილი ქართველი გულშემატკივარი. დღეს მართლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ კიდევ ერთხელ ვიქნებით უფრო მრავალრიცხოვანი, უფრო მრავალხმიანი და ჩვენ გავაგონებთ ჩვენს ხმას, ჩვენს ბიჭებს და დარწმუნებული ვარ, რომ 90 წუთიანი უშეღავათო ორთაბრძოლა გველოდება, თუმცა ჩვენ მზად ვართ დამატებითი დროისთვისაც.